საქმის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშიდან ირკვევა, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ქვეყნის ბიუჯეტის მიმართ 34 მილიონ 700 000 ლარი საგადასახადო დავალიანება აქვს, რაც უწყების მიერ გადაუხდელ საბაჟო გადასახადს წარმოადგენს. აუდიტი არა მხოლოდ სამინისტროში, არამედ მის დაქვემდებარებულ კომპანია დელტაში გამოვლენ დარღვევებზე წერს. თავდაცვის სამინისტროს 2019 წლის ფინანსური აუდიტის ანგარიში სხვაერთი მნიშვნელოვანი მიგნება იკვეთება, რის გამოც თავდაცვის უწყებამ სახელმწიფო აუდიტისგან მთლიანობაში უარყოფითი დასკვნა დაიმსახურა. მეც თავდაცვის უწყებაში გამონილ შეუსაბამობებზე ელენე გოგბერაშვილი გვეთქვის. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბექა, აუდიტის ანგარიშიდან ირკვევა, რომ სამინისტროს საკუთრებაში საკმაოდ დიდი მოცულობის განუბაჟეველი მარაგებია და ბიუჯეტის მიმართ დავალიანება არაერთი წლის განმავლობაში დაგროვდა. პრობლემაა ისიც, რომ სამინისტროში განუბაჟეველი პროდუქციის სწორად აღრიცხვა არ ხდება. მაგალითად, 2019 წელს ქვედანაყოფების მიერ მიღებული 3.7 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების განუბაჟებელი აქტივები თანხობრივად აღრიცხული არ არის. 2019 წელს ერთ-ერთ ტექნიკაზე დამონტაჟებულია ამავე წელს მიღებული 38.500 ამერიკული დოლარის ღირებულების განუბაჟებელი ძრავი, რომელიც ფინანსურად ასევე არ არის აღრიცხული. აუდიტი ასკვნის, რომ ქონების ფასგარეში აღრიცხვის ერთ-ერთ მთავარ მიზეზს სამინისტროში წლების განმავლობაში განუბაჟებელი საქონლის მიღება ხარჯვის დამკვიდრებული პრაქტიკა წარმოადგენს. სამინისტროს აპარატის 2019 წლის ბოლოს არსებული კრედიტორული დავალიანების ნაშთი შეადგენს 57 მილიონ 897.121 ლარს, საიდანაც დაახლოებით 60%, ანუ 34.7 მილიონი ლარი წარმოადგენს საქონლის გამბაჟების შედეგად ბიუჯეტის წინაშე არსებულ დავალიანებას. აუდიტის მიერ იდენტიფიცირებულია 1.127.716 ამერიკული დოლარისა და 24.895 ევროს ღირებულების განუბაჟებელი აქტივები. აღნიშნული წარმოადგენს კონკრეტულ მაგალითს, თუმცა ასეთი ტიპის აქტივების რაოდენობა სავარაუდოდ გაცილებით მეტია. აღრიცხვიანებასთან დაკავშირებით პრობლემები მხოლოდ რამდენიმე შემთხვევაში არ იკვეთება. აუდიტის მიხედვით, მათ შორის დელტას ბალანსზე ირიცხება 21.3 მილიონი ლარის ღირებულების შველუფრენი, რომლის საკუთრების უფლება 2012 წელს გადაეცა სამინისტროს, თუმცა ამის მიუხედავად თავდაცვის სამინისტროს მიერ აღნიშნული აქტივი აღრიცხული არ არის. დელტას გააჩნია ასევე 2 ერთეული ჰამერის მაღალი განმავლობის სატრანსპორტო საშუალება, ასევე ქარის გენერატორის კომპლექტი, რომელიც ასევე აღურიცხავია. კითხვის ნიშნებს აჩენს ასევე თავდაცვის უწყების დაქვემდებარებაში არსებული სახელმწიფო კომპანია დელტას მიერ ჯართის ჩაბარების სქემაც. ირკვევა, რომ კომპანია უტილიზირებულ ჯარს, როგორიცაა სამხედრო ტექნიკა, შეიარაღება და საბრძოლო მასალები, არ აღრიცხავს და ასევე არ არის დადგენილი შესაბამისი პროცედურები, რომელთა დაცვითაც სამხედრო ქონების ჯარჩი ჩაბარების პროცესი უნდა წარიმართოს. დოკუმენტის თანახმად ირკვევა, რომ გაყიდული ჯართის საქმეში არსებული დარღვევები თავად დელტას შიდა აუდიტ ის დეპარტამენტმა შესასწავლად სამართალდამცავ ორგანოებს გადაუგზავნა. აუდიტის შედეგად გამოვლინდა შემდეგი სახის ნაკლოვანებები. გადმოცემული მატერიალური ფასეულობები მიიღება რაოდენობრივად ან წონით და არ ხდება მათი აღრიცხვა შემდგომი რეალიზაციის მიზნით მიღებულ საქონლად. ჯართის მიღების დროს გარკვეულ შემთხვევებში არ ფორმდება მიღება ჩაბარების აქტები. უტილიზებული ჯართი არ აღირიცხება. არ არის ჩამოყალიბებული ჯართის მიღებისა და შემდგომი რეალიზაციის სპეციფიური პროცედურები. შესაბამისად, ვერ დავრწმუნდით დელტას მიერ ჯართის რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლების სისრულესა და სიზუსტეს. აღნიშნული თავის მხრივ წარმოშობს ქონების დანაკარგების და არამიზნობრივი გამოყენების რისკებს. მიუხედავად იმისა, რომ დელტა სტრატეგიული მნიშვნელობის ორგანიზაციას წარმოადგენს, აუდიტი აცხადებს, რომ მას არ აქვს შემუშავებული განვითარების პოლიტიკა, რაც აფერხებს ამ უწყების ეფექტიან მუშაობას. აუდიტის ანგარიში აღნიშნავს იმასაც, რომ 2019 წლის მდგომარეობით დელტას მიერ მიღებული პროექტების დაახლოებით 70% დაუსრულებელია. 2013-18 წლებში სულ დელტას მიღებული აქვს 795 შეკვეთა, საიდანაც 524 დაუსრულებელი შეკვეთაა. პასუხისმგებელი
პირები მიზეზად საწარმო ხარვეზებს და ნედლეულთან დაკავშირებულ პრობლემებს ასახელებენ. გარდა აღნიშნულისა, 2017-19 წლების განმავლობაში დელტა თავდაცვის სამინისტროსთვის უზრუნველყოფს ჯავშან ჟილეტების, ჩაფხუტებისა და მედლების დამზადებას, რომლის ნედლეულის შესაძენად ბიუჯეტიდან დელტამ 3 მილიონი ლარი მიიღო. თუმცა შეკვეთის დროული დასრულება ვერც ამ შემთხვევაში მოხერხდა და სამინისტროს საქონელი დაგვიანებით მიაწოდეს. მაგალითად, 2017 წლის შეკვეთა 2019 წელს, 2018 წლის კი 2020 წელს ჩაბარდა თავდაცვის უწყებას. აუდიტის ანგარიში ასევე საუბარია მილიონობით ლარის არამიზნობრივ ხარჯზე, რომელიც თავდაცვის სამინისტრომ გაწია, კერძოდ უწყების მიერ აუდიტისთვის წარდგენილი დოკუმენტაციის მიხედვით იკვეთება, რომ 2011 წელს გარკვეული ტექნიკის შემოტანისა და წარმოების შესაძლებლობით შესწავლისთვის დელტამ და ერთ-ერთმა პარტნიორმა არარეზიდენტმა კომპანიამ დააფუძნეს ერთობლივი საწარმო, რომელსაც უნდა მიეღო გარკვეული სახის ტექნიკის შეუზღუდავი წარმოების ნებართვა. ირკვევა, რომ 2 მილიონი ევროს ღირებულების ხელშეკრულების ფარგლებში საწარმომ არარეზიდენტი კომპანიისგან შემდგომი მოდიფიკაციისთვის შეისყიდა 20 ერთეული ტექნიკა, თუმცა არსებული განმარტებებით მხარები ვერ შეთანხმდნენ ტექნიკურ მახასიათებლებზე და აღნიშნული პროექტი შეჩერებულია, ხოლო საწარმოს მიერ შეძენილი ტექნიკა დღემდე ინახება დელტას საწყობში. ამავე პროექტის ფარგლებში დელტას მიერ 4 მილიონ 568000 ლარი გადარიცხულია ასევე პარტნიორი არარეზიდენტი კომპანიისთვის ერთობლივი საწარმოს შექმნისა და ტექნიკის წარმოების შესაძლებლობის შესწავლისთვის, რომლის შესაბამისი აქტიობაც უწყებამ ვერ დაადასტურა. აღნიშნულ პროექტში სულ დახარჯულია 8,346,963 ლარი, რაც სავარაუდოდ წარმოადგენს არამიზნობრივ ხარჯს, ვინაიდან პროექტის მიზნები მიღწეული არ არის და გაურკვეველია აქტივებისა და მიღებული მომსახურების დანიშნულება. აღნიშნული საკითხი აუდიტის სამსახურის მიერ 2014 წელს გაგზავნილია სამართალდამცავ უწყებაში. მნიშვნელოვანია აუდიტის ის მიგნებაც, რომ 2012 წლიდან თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე 1,7 მილიონ ლარზე მეტი დებიტორული დავალიანება ირიცხება, რომელზეც წლებია ოპერაციები არ განხორციელებულა. მაგალითად, 2012 წელს უწყებასა და კომპანია თბილავი ამშენს შორის გაფორმებული ხელშეკრულებით სამინისტრომ კომპანიისგან მიიღო ნედლეული, რომელიც არ აღრიცხეს მარაგებში და მისი არსებობა სამინისტრომ მხოლოდ 2019 წელს შეიტყო. ამასობაში კი ამ ნედლეულს ვარგისიანობის ვადა გაზდის, რისი გამოყენება საველი აღჭურვილობის დასამზადებლად ნაკლებად სავარაუდოა. ანუ გამოდის, რომ 1,7 მილიონი ლარი ტყუილად, ასე ვთქვათ, გადავიხადეთ ამ ნედლეულში, ხო? რომელიც ვერ გამოიყენეთ. სამინისტრომ ეს ფული თოფში ჩადო და გაისროლა. მადლობა ელენე გოგბერაშო ჩართვისთვის, ინფორმაციისთვის, აუდიტის შესწავლისთვის და დასკვნისთვის. განაგზავნოთ ჩვენ ეთერს დღის ერთ-ერთი მთავარი თემით. ქვეყანაში ეპიდვითარების გაუარესების პარალელურად ბიზნესის შეზღუდების ამოქმედების მოლოდინშია. რა ტიპის წერტილოვანი შეზღუდების ამოქმედებას აანონსებს ჯანდაცვის სამინისტრო? ბოლო ინფორმაციით დათია ჩაფიჩაძე გვერდება. დათია, საღამომშვიდობის. საღამშვიდობისა, ბექა. დიახ, ქვეყანაში ინფიცირებულების მატების გათვალისწინებით COVID საბჭო ხვალშეიკრიბება და კონკრეტულ გადაწყვეტილებას შეზღუდვებისთან დაკავშირებით სწორედ ხვალგამოაცხადებენ. როგორც დღეს ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, გაზრდილი შემთხვევების ფონზე იზრდება ჯანდაცვაზე ზეწოლა, თუმცა კონკრეტულად რა ტიპის შეზღუდვები შეიძლება ამოქმედონ, დღეს არ დაკონკრეტებულა. თამარ გაბუნია აცხადებდა, რომ საუბარია კონკრეტულ ლოკალურ შეზღუდვებთან დაკავშირებით, თუმცა კითხვაზე მაგალითად შეიძლება თუ არა ჩამონათვალში მოხდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვა ან საქალაქთაშორისო გადაადგილებაზე და შეზღუდვების დაწესება დღეს არ გუპასუხეს. გაბუნია აცხადებს, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება მომდევნო დღეების განმავლობაში და იმ შემთხვევაში, თუ კი დადებითობის მაჩვენებელი შენარჩუნდა იმ ნიშნულზე, რაც დღეს გვაქვს, მაშინ საბჭო კონკრეტულ გადაწყვეტილებას ამოქმედებს. დღესდღეობით ჩვენ გვქონდა 1790 ინფიცირება დღიური და უკვე საერთო ინფიცირებულის აქტიურ შემთხვევების რაოდენობა 10000 აღემატება, რაც რა თქმა უნდა ზრდის ასევე ზეწოლას ჯანდაცვის სექტორზე. მნიშვნელოვანია არის, რომ ვიმსჯელოთ ამასთან დაკავშირებით და ხვალ პრემიერის მეთაურობით მოწვეული არის COVID საბჭო, სადაც ჩვენ განვიხილავთ იმ დამატებით რეგულაციებს და დამატებით ღონისძიებებს, რომელიც იქნება ეფექტური. საბჭო მსჯელობს ბიზნეს გარემოში იმ შეზღუდვების აღსრულებას, რაც უკვე დაწესებულია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური ღონისძიებების რეგულირებაზე. სხვა კიდევ დამატებით შეზღუდვებზე ჯერჯერობით ესეთი დანერგვაზე საუბარი არ არის, თუმცა რა თქმა უნდა საბჭო ამაზე იმსჯელებს. ახლა მობილობის შეზღუდვა არის ჩვენთვის მთავარი ბერკეტი. აქედან გამომდინარე ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თუ იქნება აგრესიული მატება შემთხვევების, შესაძლოა ისევ დადგეს საკითხი გარკვეული ადგილობრივი ლოკალური შეზღუდვების და ვიცით, რომ აქამდეც იყო იმ კერებში, სადაც განსაკუთრებით მაღალი
მაღალი შემთხვევების გავრცელება ადგილობრივი შეზღუდვები. თუმცა ესეთ პარტო მასშტაბურ ლოკდაუნზე საუბარი ამ ეტაპზე ნამდვილად არ არის. არასწორი და არასაჭირო, უბრალოდ თავშეყრელობებისგან თავი უნდა შევიკავოთ, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა რელიგიური გზნობებთან იყოს დაკავშირებული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა ეს ოჯახურად გავატაროთ ეს აღდგომის დღესასწაული, ეს ერთკვირიანი, ასე ვთქვათ, შვებულება, რაც არის თუ გახანგრძლივებული არდადეგები სკოლებსაც და ყველას ეხება, ბუნებრივი ეს უნდა იყოს გამოყენებული, რომ არავით არის, ასე ვთქვათ, რისკი ამ მხრივ საზოგადოებას ჩვენ არ მივაყენოთ. რაც შეეხება ქვეყანაში ვაქცინაციის ტემპებს და ამ მხრივ არსებულ მონაცემებს, ბოლო მდგომარეობით სულ აცრილია 31000-ზე ცოტა მეტი პირი, მათგან საკმაოდ დაბალია აცრის მაჩვენებელი სამედიცინო პერსონალში, სულ 51000 პირიდან აცრილია 15000 ადამიანი, თუმცა ამის მიუხედავად ჯანდაცვის მინისტრი ფიქრობს, რომ ვაქცინაციის ჯგუფები ამ ეტაპზე არ უნდა გაფართოვდეს, ვინაიდან ის ისედაც დაჩქარებული წესებით გაფართოვდა და აუცილებელია, რომ პრიორიტეტად სწორედ ეს ჯგუფები იქნა შენარჩუნებული. რაც შეეხება მესამე ტალღის პირობებში არსებულ საწოლ ფონდს და ამ მხრივ ჯანდაცვის სამინისტროს მზაობას, დღეს ტიკარაძე აცხადებდა, რომ ჯერჯერობით ამის საჭიროება არ იყო, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ კი რაოდენობა გაიზრდება, გამოიცემა შესაბამისი დადგენილება და საწოლ ფონდი ამ მხრივ გაიზრდება. კიდევ ერთი თემა, რომელზეც დღეს ჩვენ ვესაუბრეთ მინისტრის მოადგილეს, ეხებოდა კლინიკებისთვის ახალი ტარიფიკაციის მოდელს, რომელზეც დაპირება სექტორმა ჯერ კიდევ იანვარში მიიღო. გაბუნია აცხადებს, რომ ამ მხრივ გადაწყვეტილება ჯერ მიღებული ისევ არ არის და ეს სავარაუდოდ ზაფხულამდე ვერ მოესწრება. ახალ მოდელზე მუშაობა მიდის, გარკვეული დრო ჩვენ კიდევ გვჭირდება იმისთვის, რომ ეს პროცესი დასრულდეს. ფიქრობ, ივნისის დასაწყისისთვის უკვე კონკრეტული მოდელი გვექნება ჩვენ და შევთავაზებთ ამათ სამედიცინო დაწესებულებს. შეგახსენებთ, რომ იანვარში მსხვილმა კლინიკების წარმომადგენლებმა ჯანდაცვის სამინისტროს მიმართეს ტარიფების გადახედვის მოთხოვნით. ისინი აცხადებენ, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით გაწერილი თანხები დღესდღეობით არსებული კრიზისის ფონზე არ არის საკმარისი და აუცილებელია, რომ ეს ტარიფები შეიცვალოს. მიმართულებით შეხვედრა შედგა 25 იანვარს სამინისტროში, შედგა სამუშაო ჯგუფიც, რომელიც ამ კუთხით მუშაობს, თუმცა როგორც უკვე მოვისმინეთ, გადაწყვეტილებები უახლოესი თვეების განმავლობაში ამ მხრივ ისევ არ იქნება მიღებული. მადლობა ტატია ჩაფიჩაძეს. განაგზობთ გადაცემას სხვა თემებით. კომუნიკაციების კომისია მოხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით ახალი რეგულაციები მიიღო. ახალი რეგლამენტით მოხმარებელს არჩევანი სრული თავისუფლება ენიჭება თავად გადაწყვეტოს, ვისგან შეიძინო სატელეკომუნიკაციო მოწყობილობა მისთვის ხელსაყრელი საფასურით და პირობებით, რაზეც კომპანია უარს ვერ განაცხადებს, გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც ობიექტური მიზეზების გამო შეუძლებელია მოწყობილობის ქსელში ჩართვა. ამასთან, ახალი რეგლამენტის მიხედვით დეტალურად განისაზღვრა, თუ რა ინფორმაცია უნდა მიაწოდოს კომპანიამ აბონენტს მომსახურების ტარიფებთან დაკავშირებით, რათა მომხმარებლებმა ზუსტად იცოდნენ, რისთვის ერიცხებათ საფასური. კომპანიებს ასევე ეკისრებათ ვალდებულება მომსახურების პირობის ცვლილების შესახებ. მომხმარებელს 10 სამუშაო დღის ნაცვლად ერთი თვით ადრე მიაწოდოს ინფორმაცია, რის შედეგადაც აბონენტს ექნება საკმარისი დრო, თუ შეცვლილი პირობები არ იქნება მისთვის მისაღები, შეიცვალოს პროვაიდერი. ახალი რეგულაციებით მომხმარებელს ასევე ენიჭება უფლება, რომ კომპანიასთან დადებული ხელშეკრულების მოქმედების ვადის მიუხედავად მისთვის სასურველ დროს მოითხოვოს ხელშეკრულების შეწყვეტა, მაგალითად მაშინ თუ მომსახურებით უკმაყოფილოა. კიდევ ერთი პრობლემური საკითხი, რომელსაც ახალი რეგლამენტი გადაჭრის, მომხმარებლების თანხმობის გარეშე დამატებითი სერვისების გააქტიურებას ეხება. ბოლო პერიოდში აღნიშნული სერვისების თანხმობის გარეშე გააქტიურებას აბონენტების სერიოზული პროტესტი მოჰყვა. ცვლილებების შედეგად ვერც ერთი კომპანია აბონენტს ახალფასიან პაკეტს მისი მიმართვის გარეშე ვერ გაუაქტიურებს. როგორც ცნობილია, ხმის წინ შარლ მიშელმა და პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა პრესკონფერენცია გამართეს. შარლ მიშელს რამდენიმე ეკონომიკური გზავნილიც ჰქონდა, მისი განცხადებით, რომელიც შეხვედრის დასრულების შემდეგ გააკეთა, მან ხაზი გაუშვა საქართველოსში ევროკავშირის პროექტს. შარლ მიშელი ამბობს, რომ ევროკავშირი დღეს საქართველოს უდიდესი დონორია. 200-ზე მეტი პროექტის ბიუჯეტი 500 მილიარდ ევროზე მეტია, რაც ყურადღებას ამახვილებს ეკონომიკურ განვითარებაზე, სოფლის მეურნეობის განათლების, ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ეს ის სფეროებია, სადაც ევროკავშირი ინვესტირებას ახდენს. 1.8 მილიარდ ევროზია საუბარი, რომელიც ინფრასტრუქტურული პროექტებისა და მწვანე ენერგიებზეა მიმართული. ასევე ჩვენი მზაობა და მხარდაჭერა მომავალშიც გაგრძელდება, მას შემდეგ რაც ზემოაღნიშნულ დარგებში რეფორმების გაძლიერებას და გაღრმავებას ვიხილავთ. შარლ მიშელის ვიზიტი გრძელდება, ის საქართველოში ხვალ დასრულდება. მიშელი შეხვედრას მართავს საქართველოს პრემიერ-მინისტრთანაც, რომლის დასრულების შემდეგაც გამართება პრესკონფერენცია. ჯერჯერობით ირაკლი ღარიბაშვილთან მიმდინარე შეხვედრა არ არის დასრულებული. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის ამბები გელით 18:00-ზე ტევე პირველ ეთერში ნახვამდის.